Operisa da baletis teatris akhali samkhodro khelmzghvanelis vinaoba uke tsnobili archenebshi 218-79-is tsinaagmde khelmzghvanelis postze David Kintsurashvili tsmianjis operatorsoba mzian Yuradzem ki 79-is logroveba shetko. Archenebi mteli khris ganmavlobashi mimdinareobda da mas aresamtavrobo organizatsiebis tsarmomadgenlebi agvirdebodnen. გამარჯობას ველოდებოდით, იმიტომ რომ ველოდებოდა მთელი საოპერო თეატრი, მთელი ოპერისა და ბალეტის თეატრი, ყველა ეს ადამიანი, რომელიც ერთ გუნდად იდგა და ამ ძალას ვერაფერი ვერ შეეწინააღმდეგა და ჩემი პროგრამის ძირითადი ამოცანა, რა თქმა უნდა, არის ისევ და ისევ ადამიანების უფლებების დაცვა, ანუ ამ საოცარი ადამიანების ერთად ყოფნა, მათი უფლებების დაცვა, შემდეგ ყველა პირობის შექმნა და საოცარი ჩვენი სათაყვანებელი საოპერო თეატრის შექმნა. დაფიქსირდა ამომრჩევლის მაღალი აქტივობა. გამოცხადა 305 ამომრჩეველი და დასრულდა შემდეგი შედეგებით. 218 ხმით ხმა მიიღო ბატონმა დავით კინწურაშვილმა და 79 ხმით ბატონმა მზია ნიორაძემ.